რადიო იმედი წარმოგიდგენთ სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. ჩვენ დაგეხმარებით იყოთ ჯანმრთელნი. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. გადაცემის სპონსორია ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკა. მისამართი წინანდლის 9, ტელეფონი 2 05 05 00. შუადღემშვიდობის მეგობრებო, დღეს 16 ივნისია, შაბათი დღე, სერგო კობალავა იწყებ მუშაობას პირდაპირ ეთერში. ეს კი სამედიცინო რადიო გადაცემა იმედის კლინიკა გახლავთ, რომელიც ნახევარი საათის განმავლობაში იმუშავებს თქვენთვის და გააშუქებს საინტერესო სამედიცინო საკითხს. ამ თემის გაშუქებაში ჩვენ რა თქმა უნდა სტუმარი დაგვეხმარება და ჩემს ასევე თქვენს მიერ დასმულ კითხვებზე ძალიან ბევრ საინტერესო პასუხსაც მოგვაწვდის. თემა იყო ანონსირებული Facebook-ის გვერდზე, მისამართი იმედის კლინიკა რადიო იმედი და ის კითხვები, რომლებიც ასე თუ ისე ეხება დღევანდელ საკითხს, აუცილებლად დასმული იქნება გადაცემის. ვფიქრობ, ალბათ მეორე ნაწილში შეგიძლიათ შემოვუერთდეთ ჩვენს დიალოგს, თუ რა თქმა უნდა დაარეკავთ სტუდიაში ტელეფონის ნომრებზე 292 11 88 292 11 99 და ამ საკითხიდან გამომდინარე, რასაც რამდენიმე წამში აუცილებლად გავაშუქებთ, შეგიძლიათ დაასვათ კითხვები და კითხვებით ჩვენს სტუმარს მიმართოთ. მაშინ რამდენიმე წამში მივესალმოთ მას და გადავიდეთ უკვე ძირითად საუბარსეთ. გავრცელების ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. დღეს ქირურგი ყავს მეგობრებო სტუმრად, ბავშთა ქირურგი, ხოლო თემა გახლავთ მწვავე მუცელი. რა თქმა უნდა, ჯერ თავდაპირველად გავშიფრავთ, რას წარმოადგენს ზოგადად ეს ცნება მწვავე მუცელი, რამდენად ხშირია ის შესაბამისი კონტინგენტის პაციენტში, ყველაზე ხშირი მიზეზები მწვავე მუცლისა, რითი გამოვლინდება სხვადასხვა მიზეზით განვითარებული ეგრეთ წოდებული მწვავე მუცლის სინდრომი ბავშთა ასაკში, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება აუცილებლად და როდის იბადება გადაუდებლად ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა და რა თქმა უნდა ძალიან საჭირო და საინტერესო რჩევებს მოგვაწვდის ამ თემიდან გამომდინარე ჩვენი სტუმარი კი გახლავთ მაღალი სამედიცინო ტექნოლოგიების ცენტრის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშთა ქირურგი, ბავშთა ქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი ლევან ფერაძე. მადლობას გადაუხთ იმას მობრძანებისთვის. გამარჯობა. გამარჯობათ, მივესალმებით თქვენს რადიოსმენელებს. ბატონ ლევან, ზოგადად ცნება მწვავე მუცელი ერთ-ერთი მთავარია, რითაც იწყება საერთოდ ქირურგიული პრაქტიკა, სახელმძღვანელოები, ლექციები და ზოგადად ქირურგიული პრაქტიკა, როგორც აღნიშნე, არა მარტო ბავშთა ასაკში, არამედ ზოგადად მოზრდილებში, მოზარდებშიც. ამიტომ გავშიფროთ, რა არის მწვავე მუცელი, თვითონ ეს პრობლემატიკა და შესაბამის კონტინგენტში რამდენად ხშირია მწვავე მუცლის დიაგნოზის დასმა შესაბამისი სპეციალისტების მიერ. კი ბატონო, ზოგადად რო ჩამოყალიბდეთ, მწვავე მუცელი ტერმინი აერთიანებს იმ დაავადებათა ჩამონათვალს, რომელიც დაუყოვნებლივ გადაუდებლად საჭიროებენ ქირურგიულ ოპერაციულ ჩარევას. ზოგადად ესე შეიძლება ითქვას. ბავშთა ასაკში რამდენად ხშირია ეს პრობლემა? ბავშთა ასაკში საკმაოდ ხშირი არის, მოგესალმებათ თუ არ მოგესალმებათ მეგეთყვით, რომ ესე იგი მთელი ქირურგიული ჩარევების დაახლოებით 70%-მდე მოდის მწვავე ქირურგიულ პათოლოგიებზე და რა თქმა უნდა ბავშვებში ერთ-ერთ პირველ ადგილზე არის მთელი ჩატარებული ოპერაციების დაახლოებით 60-70%, ეს არის მწვავე აპენდიციტი, შემდგომ ეს არის ჩაჭედილი თიაქრის გამო განვითარებული მწვავე მუცელი, ეს არის სხვადასხვა ტიპის გაუვალობები და მათ შორის ყველაზე ხშირი ინვაგინაციები და რა თქმა უნდა ტრავმის შემდგომი მდგომარეობები, როდესაც ხდება ნაწლავების დაზიანება, ან სხვა რომელიმე ორგანოს დაზიანება მიღებული ტრავმის შედეგად, მაგალითად იგივე ელენთის, ღვიძლის და ასე შემდეგ. ბატონ ლევან, სანამ უშუალოდ გადავალთ და უფრო ვრცლად ვისაუბროთ მიზეზებზე მწვავე მუცლის, დამეთანხმებით ალბათ იმაში, რომ ერთ-ერთი მთავარი და წამყვანი სიმპტომი ეს არის ტკივილი, რომელიც ლოკალიზებულია მუცლის არეში, მაგრამ საბედნიეროდ ყველა ტკივილი ეს არ არის მწვავე მუცელი. მაშინ რა ჩარჩოებში ჯდება ტერმინი მწვავე მუცელი და გარდა ტკივილისა რა თამდევი სიმპტომები ახასიათებს ამ მდგომარეობას და უშუალოდ რაც შეეხება ტკივილს, როგორი განსხვავებული ტკივილია ამ შემთხვევაში? კი ბატონო, ნებისმიერ შემთხვევაში ბავშთა ასაკში ტკივილი მუცლის მიდამოში არის ყურადღების მისაქცევი და შეიძლება რაღაცა პატარა დაყრდნობის შემდეგ 1 საათის შემდეგ და უშუალოდ საათნახევრის შემდეგ თუ ეს ტკივილი რჩება და არის ინტენსიური ხასიათის, გადაუდებლად ყოველ მიზეზის გარეშე, ყოველგვარი ბებიების რჩევის გარეშე აუცილებელია
პაციენტი მოხვდეს შესაბამის ექიმთან. ეს პირველი რჩევა, რაც მინდა მივცეთ თქვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად მოდიან ჩვენთან ბავშვები დაგვიანებული შემთხვევებით, რომლებმაც გაითვალისწინეს ჯერ ბებია შევა, მერე მეზობლის შევა, მერე მეზობლის ბებია შევა, ასე შემდეგ. ისეთი რაღაცები აქვთ მიღებული, რომ შეიძლება დათვის ნაღველიდან დაწყებული, არ ვიცი, დათვის ნაღველი პირველად გავიქენა. არა, ეგეთის დათვის ნაღველა შველის და ასე შემდეგ. ყველა შემთხვევაში ბავშვთა ასაკში, მოზელთა ასაკში, მაგრამ განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, მუცელის ტკივილი, რომელიც გრძელდება დაუშვათ ნახევარ საათ, 1 საათს, საათნახევარს მეტხანს, საყურადღებოა და იგი უნდა მოხდეს სპეციალისტის ხელში. ეხლა რაც შეეხება ტკივილს, როგორ ტკივილია დამახასიათებელი მწვავე მუცელისთვის. ნებისმიერი დაავადებისთვის საწყის ეტაპზე და მათ შორის აპენდიცზე თუ ვილაპარაკებთ, არის დამახასიათებელი მოვლითი ხასიათის ტკივილი, შეტევითი ხასიათის ტკივილი, მაგრამ კონკრეტულად ემაგათ თუ ჩვენ მწვავე აპენდიცზე ვილაპარაკებთ, ეს ტკივილი რაღაცა პერიოდის შემდეგ ხდება ყრუ მუდმივი ხასიათის, რომელიც ლოკალიზებულია მარჯვენა თეზოს ფოსოსთან. ანუ არაპროვოცირებული, ანუ ჩვენგან გამოწვეული პალპაციით გამოწვეული ტკივილი კი არაპროვოცირებული ტკივილი ხდება მუდმივი უხასიათის და მას ემატება შემდგომში ტემპერატურა, თუმცა აუცილებელი არ არის გულის რევის შეგრძნება, პირღებინება, თუმცა ეს აუცილებელი არ არის. ძალიან დამახასიათებელია ბავშვებში უმადობა, ეგრეთ წოდებული ანორექსია, ძალიან ჭამელი ბავშვებიც კი მწვავე მუცელს და მწვავე ქირურგიული პათოლოგიების დროს საკვებზე ამბობენ უარს. ამანაც უნდა დააფიქროს შობელი, ანუ ბავშვის ქცევა პრინციპულად იცვლება და ამასთან ბავშვები არიან მივარდნილები, უხასიათოები, უჩვენიათ ერთ ადგილას ყოფნა, ძალიან ფიზიკურად აქტიური ბავშვებიც არ თამაშობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ითქვას თუ არა, რომ აი ეს დამხმარე სიმპტომები არის საყურადღებო, თუნდაც იმ კონტინგენტის პატარებში, ვისაც ვერბალურად არ შეუძლია იმის გადმოცემა, რომ მას რაღაცას ტკივა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე საერთოდ მაქვს ესეთი მიდგომა, რომ დაუშვათ დედას ყოველთვის უნდა მოусმინო კარგად. შეიძლება დედა არ გამოირჩეოდეს ახლა მაინდა-მაინც ის ინტელექტუალური მონაცემებით, სამწუხაროდ ეგეთი ხდება და არის შემთხვევები, ხო? მაგრამ აუცილებლად მე ჩემ სტუდენტებსაც ვეუბნები, რომ აუცილებლად მოусმინეთ დედას. იმიტომ რომ დედის დაკვირვებულ თვალს ძალიან იშვიათად გამოეპარება ხოლმე ბავშვის განსხვავებული ქცევა. ბავშვის განსხვავებული ქცევა კიდე ძალიან ხშირად დაკავშირებულია გარკვეულ დაავადებებთან. მე მაგათაც ესეც ვაკეთებ ხოლმე, როდესაც მოდიან დედა და ბები ერთად ბავშვთან ერთად, თუ განსაკუთრებით დედა ახალგაზრდა, ბები ასრულებს დომინაციას და აკეთებს ესეთ რაღაცას, რომ თქვენი საუბარი მიყავს იქეთკენ, რომ ბავშვი არაფერი არ ჭირს, უბრალოდ რაღაცით მოიწამლა, აი გუშინდელი კატლეტი ჩამა, ეს ჩამა. ანუ ბებიას აქვს ინსტინქტი, რომ ბავშვი დაიცვას ოპერაციისგან. დედა განსხვავებით ბებიისგან გაძლევთ ზუსტ ინფორმაციას, რომ დედას აქვს ინსტინქტი ბავშვი და სიცოცხლე დაიცვას და ძალიან საინტერესო დაკვირვებაა ოპერაციისგან და მე ყოველთვის ვთხოვ ხოლმე ბებიას ან მომყოლს განსაკუთრებით ახალგაზრდა კიდევ მეორე დედა, რომ აცალოს დედას და ვესაუბრები დედას, იმიტომ დედას აქვს ბავშვის გადარჩენის ინსტინქტი და ის ყოველთვის გაცდის ზუსტ ინფორმაციას. და ძალიან საყურადღებოა ხოლმე ამ შემთხვევაში და ყველა ექიმს ურჩევ, განსაკუთრებით ჩვენს ახალგაზრდა კოლეგებს, რომ ძალიან ყურადღებით მოусმინონ დედას და არასოდეს არ გაატარონ, თუნდაც უკვე საავადმყოფო საწოლში როცა წევს მეორე, მესამე დღეს ოპერაციის შემდეგ დედა თუ დაჟინებით რაღაცას იმეორის, ყოველთვის დაუგდეთ მას ყური, იმიტომ იმაში ჭეშმარიტების დიდი მარცვალეა ხოლმე. ბანო ლევან, გასაგებია რომ ერთ-ერთი ყველაზე ბანალური, მოდით ასე ვთქვა და ხშირი მიზეზი მწვავე მუცლისა ბავშვთა ასაკში ნებისმიერი კონტინგენტის და ნებისმიერი სქესის ეს არის მწვავე აპენდიციტი. თუმცა განსხვავდება თუ არა მიზეზები ასაკის მიხედვით და სქესის მიხედვით ბავშვებში გარდა მწვავე აპენდიციტისა. მწვავეების რა თქმა უნდა, ხა ძალიან ხშირია გოგონებში საკურთხის კისტები, საკურთხის შემოგრეხა, საკურთხის გასკდომა, არის პატარ-პატარა ესეთი წარმონაქმნები ამ საკუთრებულ რომელიც ტკივის სიცოცხლე ხშირად საოპერაციოც არ არის და ასე უამრავი მიზეზი არის. ასევე განსხვავდება ასაკის მიხედვით. იგივე 3-4 წლამდე აპენდიციტი ძალიან იშვიათია, მაგრამ თუ ის ვითარდება აბსოლუტურად ატიპიურად, ეს არის ძალიან მძიმე თვინდინარე პათოლოგია, სადიაგნოსტიკოთაც
ძნელი არის და ყველაზე ხშირად ხომ მოყავთ ესეთი ბავშვები, რა თქმა უნდა პირველ რიგში პედიატრები ფიქრობენ ამ შემთხვევაში ვირუსზე, არ ფიქრობენ, იმიტომ რომ იშვიათია რა, ვირუსზე და ესეთი ბავშვები მოდიან ძალიან დამძიმებული, ძალიან მძიმე პერიტონიტები და ძალიან ხშირად აი ესეთი ტერმინული მდგომარეობამდეც კი მიდიან ძალიან ძლიერი სეფსისით და ასე შემდეგ საკმაოდ მძიმე სამკურნალოები არიან. ჩვენ ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის პირველი ნაწილის ამოწურვამდე და ბოლო კითხვას დაგისვამთ და შემდგომ სარეკლამო ჭრილია გადაცემაში. როდესაც დგება ის ეტაპი, როდესაც ბავშვი დაუშვათ ძუძუს კვებას ნელ-ნელა შორდება და გადადის უკვე ჩვეულებრივ ბანალურ საკვებზე. არის თუ არა ეს ის ეტაპი, როდესაც განსაკუთრებული ყურადღება აუცილებელი მშობლის მხრიდან და იწვევს თუ არა მწვავე მუცლის მიზეზების გახშირებას ეს ეტაპი. ერთ-ერთი ხრაზე თქვენ ძალიან ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი არის ინვაგინაცია, ნაწლავთა გაუვალობა, ეგრეთ წოდებული ინვაგინაცია, ანუ ნაწლავში ჩაჭედვა. ამის მექანიზმი ძალიან ხშირად უკავშირდება ხოლმე ერთი საკვებიდან მეორე საკვებზე გადასვლას, ანუ იგი დედისიდან გადასვლას, ან დაუშვათ თუ ბავშვი ხელმოკვებაზე იყო რაღაც ფაფების დამატებას, ან ხელეულის დამატებას, რატომ უბრალოდ მიზეზის გამო. ამ დროს ძლიერდება ნაწლავთა პერისტალტიკა, ეს ნაწლავთა პერისტალტიკა მოგეხსენებათ ეს ტალღისებური მოძრაობა, რომელსაც საკვების ევაკუაცია ხდება და ხდება ნაწლავში შევარდნა. როგორც წესი ხდება წვრილში შევარდნა და შემდეგ მთელი ეს კონგლომერატი ვარდება მსხვილ ნაწლავში. ამ დროს ჩემი პირდაპირი რჩევაა, რომ ნებისმიერი ახალი საკვების მიცემა ჩვენ ბავშვთა ასაკში უნდა დაიწყოს უმცირესი დოზები და ნელ-ნელა უნდა იქნეს მომატებული ძალიან ნაზად და ძალიან ისეთნაირად, რომ ბავშვს თუ კი გეტყვით ექიმი, რომ კვერცხი არ შეიძლება, კვერცხი შეიძლება არ უნდა მიცეთ მთელი კვერცხი, არამედ მიცეთ პატარა კვერცხის გული, პატარა ნაწილი და შემდეგ მოუმატოთ ასე ეს პროდუქტი. აი ეს და ნებისმიერი სხვა პროდუქტი. დიდი მადლობა, ჩვენ სარეკლამო ჭრილის დრო გვაქვს გადაცემაში, ყველა შეგახსენებთ დღეს საუბრობთ თემაზე მწვავე მუცელი და ბავშთა ქირურგია ჩვენი სტუმარი ბატონი ლევან ფერაძე. გადაცემის მეორე ნაწილს პირველ რიგში დაუთმობთ იმ კითხვებს, რაც მოსულია Facebook-ის საშუალებით და შემდგომ განვაგრძობთ ისევ ძირითად თემაზე საუბარს. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან. გრძელდება მეგობრებო, ჩვენი გადაცემა მწვავე მუცელზე ვსაუბრობთ ბატონ ლევან ფერაძესთან ერთად. ბატონ ლევან, მოდით რადიომსმენელების კითხვებსაც გადავხედო და გავცეთ ამ კითხვებს პასუხები. ბავშვს ყავს ჭიები, ლამბლიები, რომელთა გამოც საკმაოდ ხშირად აქვს მუცლის შეტევითი ტკივილები, რამდენჯერმე სასწრაფო წყვა და გამოძახებული. მკურნალობთ, მაგრამ ვერა და ვერ მოვაშორეთ ეს ჭიები. ხომ ვერ გვირჩევდით არსებობს თუ არა რაიმე სათანადო სამკურნალო მეთოდი და მათ შორის ქირურგიული. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჭიების ქირურგიული მკურნალობის მეთოდი არ არსებობს ერთი შემთხვევის გარდა, ეს არის ასკარიდის შემთხვევაში, როცა ძალიან დიდი გორგალია ხოლმე ასკარიდების, რომლებიც იწვევენ გაუვალობას ელემენტარულად, მხოლოდ მაგ შემთხვევაშია მოწოდებული ქირურგიული ჩარევა. იცით რა არის, თუ კონკრეტულად ლამბლების მკურნალობა და ესკილები ჩება არ არის გამორიცხული, აქ იყოს სხვა ჭიების, იგივე მაგალითად ასკარიდა, ან ენტეროვირუსი, ამიტომ კარგი იქნება თუ რამდენჯერმე გამოიკლოენ განავალს ასევე სხვა ჭიების არსებობაზე, რომლებიც იწვევენ მუცლის ტკივილს. და ალბათ პარაზიტოლოგთან უფრო აქტიური კონტაქტი და მკურნალობა საჭირო იქნება. რატომ ვითარდება 3 წლის ბავშვში თიაქარი და შეიძლება თუ არა ეს პრობლემა მორჩეს ქირურგიული ჩარევის გარეშე? სამწუხაროდ არ არის დაკონკრეტებული რა სახის თიაქარზე აქვს საუბარი. 90%-ში ეს არის ხოლმე საზადულის ძირითი თიაქარი და მიუხედავად იმისა, რა ასაკში გამოვლინდება საზადულის ძირითი თიაქარი, ეს 3 წლის იქნება 5 წლის თუ წლნახევრის, ეს თიაქარი თავისი არსით ყოველთვის არის თანდაყოლილი. ანუ არის ბუდობრივი მორჩის შეუხორცებულობა, ანუ არ ხორცდება პერიტონეის ფურცლი, რომელიც უნდა შეხორცდეს დაავადების მომენტისთვის. ეს მიზეზი არსებობს და როგორც კი გაიზრდება მუცელში და წნევა, ეს შეიძლება იყოს ხველების დროს, ყაბზობის დროს, ჭინთვის დროს, ეს თიაქარი ნელ-ნელა თავის გზას პოულობს და ჩამოდის. როგორც წესი, ეს დაავადება სამწუხაროდ ოპერაციული ჩარევის გარეშე არ იმკურნება. აუცილებლად საჭიროა, უფრო მეცაც გეტყვით, ეხლა მაგალითად დასავლელი ავტორები მიგვითითებენ, რომ როგორც კი ნახავთ საზადულის თიაქარს, თუნდაც ეს ნახოთ თქვენ სამშობიარო სახლში ბავშვის დაბადებისთანავე, გააკეთეთ ოპერაცია და ისე გავუშვით, იმიტომ რომ საზადულის თიაქარი თავის თავში შეიცავს ძალიან ბევრ რისკს. გოგონებში ეს არის საკვერცხის ჩაჭედვა, რომელიც 3 საათი საკმარისია, რომ საკვერცხი დაკარგოს ერთი გოგონა, ვაჟებში ნაწლავის ჩაჭედა და შემდგომში ნაწლავის ნეკროზის განვითარება.
ამიტომ დიაგნოზის დასმისთანავე თუ რამე ესეთი მოგუჩვენება არ არსებობს, გვიჩვენე რომ მაღალი რისკის შემცველობის გამო ეს ოპერაცია გაკეთდეს. 7 წლის ბავშვი რამდენჯერაც არ შეჭამს ხილს, განსაკუთრებით ბალს, ყოველთვის ეწყება მუცლის ტკივილი და ეშლება კუჭი. რამდენად საყურადღებოა ეს სიმპტომი და რომელ ექიმთან უნდა მივიყვანოთ ის? ზოგადად ბალი ძალიან რთულად მოსანელებელი პროდუქტია და მოზილებსაც კი უჭირთ ხოლმე გარკვეულ რაოდენობაზე მეტი ჭამის შემდეგ ბალის მონელები, მაგრამ არ არის გამორიცხული ამ შემთხვევაში იყოს ინდივიდუალური მეუღებლობა ამ პროდუქტის. არის ესეთი ორგანიზმი, რომელიც კონკრეტულ პროდუქტს ვერ იტანს რა. ალბათ შეიძლება ან მალაბსორბციის რაღაც მდგომარეობა ხო. ეს გამოდა, არ არის აუცილებელი ბალი ვაჭამოთ ხლა. იყოს სხვა ხილი და მაინდა თუ კი იცით რომ ცუდად ხდება ყველა მიღებაზე, არ არის აუცილებელი რომ დავში შევზღუდოს ბალის მიღება. გამიგია რომ პატარა ასაკის ბავშვებში აპენდიციტი შეიძლება სრულიად სხვანაირი სურათით მიმდინარეობდეს ვიდრე დიდებში. მართალია თუ არა ეს და კონკრეტულად ხომ ვერ მოგვითხრობთ ყველაზე მნიშვნელოვანი სიმპტომების შესახებ? აბსოლუტურად მართალია არის. მეცაც გეტყვით, ყველაზე ხშირად რთულდება სწორედ პატარა ასაკში განვითარება აპენდიციტი. აპენდიციტი ზოგადად 3-5 წლამდე იშვიათი პათოლოგია, მაგრამ თუ განვითარდა იგი ჯერთი ძალიან ჩქარა მიდის პერიტონიტამდე და პერფორაციამდე ეგრეთ წოდებული გახეთქვამდე წვრილმართლავის. და შემდგომ კიდე აქ თავისებურება ის არის, თუ კი მოზილებში არსებობს ეგრეთ წოდებული მუცლძიდი ბალეკონი, რომელიც ფარგლავს პროცესს და ამ პერიტონიტს უფრო ლოკალურს, ბავშვებში არ არსებობს ესეთი რამ, არ არის ჯერ განვითარებული. ეს არის ცხიმოვანი ფარი, ხომ, რომელიც გასართობს, რომელიც შემოერტყმება ხოლმე ამ ანთებით ადგილს, სადაც არ უნდა იყოს ეს მისი ერთ-ერთი ფუნქცია ეგეც არის. ბავშვებში ესეთი რამ არ არსებობს და ეს პერიტონიტი ხდება გამრცობილი, ანუ მთელ მუცელს მოიცავს, მის დაუშვათ ყველა ადგილს და გაცილებთ მძიმედ მიმდინარეობს და ლეტალობის შემთხვევების გაცილებით უფრო მეტია ვიდრე ნებისმიერ სხვა შემთხვევაში. ამიტომ მე მინდა უთხრიო მშობლებსაც და პედიატრებსაც განსაკუთრებით ვირუსების პერიოდში, როდესაც საკმაოდ ადვილია მიაკუთვნო ვირუსულ დაავადებას ბავშვის ეს დაავადება, იმიტომ რომ იწყება ხანდახან გულის რევით, ხანდახან ხშირად კუჭის საშუალებითაც მიდის, მუცლის ტკივილით, მაღალი ტემპერატურით, ნუ მიაწერთ ეგრევე ვირუსულ დაავადებას, ყოველი შემთხვევისთვის მაინც გქონდეთ ეჭვი მწვავე მუცელზე და თუ ეს ეჭვი თქვენ რამეთი გიმყარდება, აუცილებლად მიმართეთ ბავშვთა ქირურგს. 10 წლის ბავშვი ძალიან შეკრულია კუჭი, თითქოს კვება მოწესრიგებული აქვს, მაგრამ მაინც პრობლემებია. გვირჩიეთ როგორ მოვიქცეთ ამ დროს და რომელ სპეციალისტთან მივიდეთ, რომ ამ მდგომარეობას მოვერიოთ სათანადოდ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა მივიდეთ ბავშვთა გასტროენტეროლოგთან, არის შეიძლება აქ იყოს ფერმენტული ნაკლებობა, სხვადასხვა მიზეზი, მაგრამ აქ საინტერესო არის ეს ყაბზობა ბოლო პერიოდის არის თუ დაბადებიდან არის. თუ დაბადებიდან არის, აქ გამოსარიცხეთ თვითონ მსხვილი ნაწლავი სხვადასხვა ორგანული დაავადებები, რომლის გამორიცხვად ხდება იგივე ირიგოგრაფიით ერთ-ერთი ჩასატარებელი კვლევა. თუ ეს ყაბზობა გრძელდება წლების განმავლობაში, ამას შეიძლება ორგანული მიზეზი ჰქონდეს. ძალიან საინტერესო კითხვაა შემდეგი. ვფიქრობ 14 წლის გოგოს უკანა ტანის პრობლემების გამო დაუდგინდა ბუასილის დიაგნოზი. ძალიან გაგვიკვირდა, რადგან ვიცით რომ ეს ასაკოვანი ადამიანების დაავადებაა. მართლა გვხდება თუ არა ეს პათოლოგია ბავშვებში და როგორ მოვიქცეთ ამ შემთხვევაში? მე უკეთეს გეტყვით, უფრო დავამძიმებ მაგითხვას, ასე ვთქვათ, ბუასილი ჩემთან მოდიან 5-6-7 წლის ბავშვები უკვე კარგად გამოხატული ბუასილით და სამწუხაროდ ეს გაახალგაზრდა და დაკავშირებული არის ეგრეთ წოდებულ გაჯეტებთან დიდი ხნიჯდომით. ბუასილი ზოგადად ვითარდება იმის გამო, რომ მუცლის სურში და ქვემოღრუ ვენის სისტემაში ნაკლებად მოძრაობენ ბავშვი. იზრდება ნაკლებად მოძრაობის გამო ბავშვი დაბადებული, იმიტომ რომ თამაშობდეს იყოს დინამიური, დახტოდეს და ასე შემდეგ. ჩვენი ბავშვები სამწუხაროდ უმეტეს დროს ატარებენ კომპიუტერთან და შედეგიც ეს არის, რომ ბუასილი არის ძალიან გაახალგაზრდებული. ანუ განსხვავება ის არის, რომ ამ შემთხვევაში არ არის როგორც წესი ქირურგიული ჩარევა საჭირო, ის ინკურნება სხვადასხვა სამკურნალო პრეპარატებით, სხვადასხვა დიეტებით და ასევე მოცხოვრების წესის შეცვლით. და ბოლო კითხვა, 6 წლის ბიჭს პერიოდულად ეშლება კუჭი. ხშირად ვფიქრობ უმიზეზოდ, ბოლო თვეები ამას საკმაოდ ხშირი ხასიათი მიიღო. ჯერჯერობით ვიკვლევთ, რას უკავშირდება ეს ყველაფერი. თქვენ აზრს ხომ ვერ გაგვიზიარებთ, რა მიმართულებით უნდა ვეძებოთ მიზეზები? კი ბატონო, აქაც ისევ ალბათ ჯერ პირველ რიგში უნდა მიმართოთ გასტროენტეროლოგს. შეიძლება იყოს გარკვეული ფერმენტოპათია, ფერმენტის ნაკლებობა, ასე ვთქვათ. შეიძლება იყოს ისევ კონკრეტულად რაიმე საკვების გადაუტანობასთან მიმართული და მივაგნოთ ამ საკვებს და ცხოვრების წესანაც დაკავშირებული.
საინტერესოა რამდენად ხშირად იბანს ეს ბავშვი ხელს, როგორ ცხოვრების წესს ეწევა, რა სჭამს ზოგადად, ხშირად უწევს თუ არა დაუშვათ ეს სეთიანი და ლობიანის და ხაჭაპურის მიღება. აი ეს ყველაფერი მაინც ექიმის მეთოდოლოგიის ქვეშ უნდა იყოს და ექიმი გასტროენტეროლოგის. დიდი მადლობა რადიო მსმენელებს გამოგზავნილი შეკითხვებისთვის. ჩვენ დაახლოებით 4-5 წუთი დაგვრჩა, 4 წუთი მაქსიმუმ გადაცემის დასრულებამდე. ბოლო კითხვას დაგისვამთ და დაგითმოთ თქვენ დროს. მწვავე მუცელი თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, რომ დიაგნოზი თუ დადასტურდა, იქ არის ქირურგიული პათოლოგია და ოპერაცია გასაკეთებელია. ყველაზე ხშირი მიზეზი მწვავე აპენდიციტი. ამ მიზეზთან მიმართებაში დღესდღეობით თუნდაც თქვენი კლინიკის ბაზაზე რა მოდუსი ფუნქციონირებს, როგორ მოქმედებთ, როგორ მკურნალობთ და ყოველთვის საჭიროა თუ არა, თუ არსებობს მართლა მწვავე აპენდიციტი, ის მოვაშოროთ. კი ბატონო. განსხვავება ის არის, რომ ჩვენ დავუშვათ იგივე მინგროყვას კლინიკაში შევიკრიბეთ თანამოაზრთა ჯგუნდი და სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ძალიან ხშირად ხდება გიპერდიაგნოსტიკა მწვავე აპენდიციტის დიაგნოზისას და ხდება მისი ოპერაციული მოცილება აპენდიქსის. ჩვენ არ აქვს ესეთი მიდგომა, მეცაც გეტყვით პრინციპულად არ აქვს ესეთი მიდგომა, იმიტომ რომ თუ ბავშვს რეალურად აპენდიციტი არ აწუხებს, სხვა მიზეზის გამო აქვს ტკივილი, როდესაც შენ უკეთებ აპენდექტომიას, ის მიზეზი რა თქმა უნდა რჩება და პოსტოპერაციული პერიოდი გახანგრძლივებულია, მძიმეა და ყველაზე ხშირად გართულება ხდება სწორედ მაშინ, როდესაც აპენდიციტი გასაკეთებელი არ არის და აკეთებ. შესაბამისად, ჩვენ მყოლია ბავშვები, რომელს დაუყოვნებია 6, 8, 12 საათი, უხშირესად სახში გაგვიშვია, გამოგვირიცხე არ მიგგნია იმ მიზეზთვის, რა მიზეზთაც კი ბავშვი მუცელი და ამაში ძალიან დიდი თანადგომა გვაქვს. აი პირადად ბატონი გოჩაინგროყვას, ასე ვთქვათ, ჩვენ რჩეულები ვართ ერთგვარად, ყველანაირი ხელშეწყობა გვაქვს, რომ აი ამ პრინციპი და ესეთი ინოვაციებით გავაგრძელოთ ჩვენი მოღვაწეობა, ჩვენს პედიატრიულ ბლოკს თლიანად აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა და კიდე უპირატესობა ჩვენი ისე რომ 24 საათის განმავლობაში ხელმისაწვდომია ყველაზე მაღალი ტექნოლოგიები, რაც კი შეიძლება ითქვას საქართველოში არსებობს ამ ბავშთა სერვისის სამსახურშია ჩაყენებული. ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია, ბირთვუმაგნიტური რეზონანსი, ნებისმიერი სახის რენტგენი, ნებისმიერი სახის ჩარევის შესაძლებლობა, მათ შორის ტრავმატოლოგიური, ქირურგიული, ნეიროქირურგიული, უროლოგიური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც ისაც დიდი მადლობა ბატონ გოჩას და ჩვენ ვცდილობთ ეს წესად ვაქციოთ წესად ის რომ ყველა შემოსული მუცელი, მტკივნეული მუცელი საავადმყოფოში საოპერაციო არ არის. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში თუ არ არის ნათელი ნიშნები იმისა, რომ აქ არის მწვავე გადაუდებელი ქირურგიული პრობლემა, რომელიც აუცილებელ და გადაუდებელ ჩარევას საჭიროებს, ვაკვირდებით და ვსვათ სწორ დიაგნოზს. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის და ვფიქრობ ბევრი საინტერესო რჩევა მიიღო რადიო მსმენელმა თქვენგან. მაღალი სამედიცინო ტექნოლოგიების ცენტრის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშთა ქირურგი, ბავშთა ქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი ლევან ფერაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობას გადაგიხდი და იმედს ვიტოვებ მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ, ჩვენ ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა დღეს, ორშაბათიდან განვაახლებთ მუშაობას. ნახვამდის. გავრცელდეს ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე.